მოეხსნება თუ არა რუსეთს ევროსაბჭოს მიერ დაწესებული სანქციები. ამ წუთებში სტრასბურგში დადგენილების პროექტს განიხილავენ, რომელიც ნაციონალური დელეგაციებისთვის უფლებამოსილების წესში ცვლილებას ითვალისწინებს. თუ ეს დადგენილება დამტკიცდება, რუსეთს სანქციებიც ეხსნება. რუსეთის სანქციების გაუქმებას ყველანაირი პირობის გარეშე ითხოვს წინააღმდეგ შემთხვევაში ევროსაბჭოს დატოვებით იმუქრება, რაც იმას ნიშნავს, რომ რუსეთის მოქალაქეები სტრასბურგის სასამართლოსაც ვეღარ მიმართავენ. ცოტა ხნის წინ ევროსაბჭოში გამოსვლა დაასრულა საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელმა თამარ ჩუგოშვილმა. ნატა მახულაძე გვეტყვის ახლა დეტალებს. ევროსაბჭოში გამოსვლათა უმეტესობა აკრიტიკებს ოფიციალურ მოსკოვს შეუსრულებელი ნაკისრი ვალდებულებების გამო და ასევე იმ შანტაჟის ენის გამოყენების გამო, რომელსაც ის იყენებს ევროსაბჭოს მისამართით. ცოტა ხნის წინ საკუთარი გამოსვლა დაასრულა ვიცესპიკერმა თამარ ჩუგოშვილმა, რომელიც ხელმძღვანელობს საქართველოს დელეგაციას სტრასბურგში. მისი განმარტებით არ შეიძლება პრეცედენტის დაშვება იმ ქვეყნისთვის, რომელსაც არ აქვს შესრულებული ვალდებულებები და მოხდეს მისთვის სანქციების მოხსნა. თამარ ჩუგოშვილის განმარტებით აუცილებელია ევროსაბჭოს შემადგენლობაში დარჩეს რუსეთი, თუმცა ევროსაბჭო უნდა იყოს ძლიერი და უპასუხოს კრემლის გამოწვევებს. საკმაოდ მწვავე იყო ასევე ბრიტანეთის დელეგაციის ხელმძღვანელის გამოსვლა. მან რუსეთს მოუწოდა, რომ დაფაროს ის დავალიანება, რომელიც ევროსაბჭოს მიმართ მას დაუგროვდა, და ეს 30 მილიონს შეადგენს. In this report we are seeking ტექსტში ვცდილობთ ვიპოვოთ კომპრომისი, მაგრამ ეს ცალმხრივი კომპრომისია. ჩვენ არ გსურს, რომ შეიქმნას პრეცედენტი, სადაც ქვეყანა, რომელმაც უარყო ვალდებულებები და რომელსაც დაკისრებული აქვს შეზღუდვები ევროსაბჭოს მხრიდან, მიიღოს შემსუბუქებული დამოკიდებულება. ჩვენ არ გსურს, რომ ეს მოხსენება იქცეს რუსეთის ფედერაციისთვის პირობად, რომ ან არ შეასრულოს ვალდებულებები. რა თქმა უნდა, არ გვინდა, რომ რუსეთი გავიდეს ევროსაბჭოდან. გსურს ის დარჩეს ევროსაბჭოს შემადგენლობაში, მაგრამ არ გსურს ეს მოხდეს შანტაჟის, ფინანსური ზეწოლის გზით და ცალმხრივი კომპრომისით. თუ ჩვენ პრობლემის ასეთ მოგვარებას დაუშვებთ, მაშინ ეს დაასუსტებს ჩვენს ორგანიზაციას და დააზიანებს ჩვენს რეპუტაციას. რუსეთის ფედერაცია უნდა დარჩეს ევროსაბჭოში, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო ძლიერები და უნდა მოვძებნოთ სხვა გზა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი განხილვის შემდეგ ჩვენ შევძლებთ ისეთი გადაწყვეტილების მიღებას, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა უფრო ძლიერი ორგანიზაცია გავხადეთ და არ დავასუსტეთ. მოდით არ შევცვალოთ წესები. მოდით მოვძებნოთ ამ მდგომარეობიდან სხვა გზა. წინადადება, რომელსაც ჩვენ დღეს განვიხილავთ, შეუძლებელი არჩევანის წინაშე გვაყენებს. თუ ხმა წინააღმდეგ მივცემთ, რუსეთს უბიძგებთ ევროსაბჭოდან გასვლისკენ, რაც კატასტროფა იქნება მილიონობით რუსისთვის და ევროპისთვისაც, რადგანაც რუსეთი კიდევ უფრო ჩაიკეტება და იმპერიალისტურ პოლიტიკას გაატარებს, რაც ევროპის უსაფრთხოებას შეუქმნის საფრთხეს. თუ ხმას ამ მოხსენებას მივცემთ, მაშინ ვიტყვით, რომ რუსეთს არაფერი ცუდი არ გაუკეთებია და არ მოუხდენია ყირიმის ანექსია. ესეც კატასტროფა იქნება. ამიტომაც აუცილებელია მესამე გზის გამონახვა. ჩვენ საერთო შეხების წერტილები უნდა გამოვნახოთ, თუმცა რაც შეეხება ამ წინადადებას, ამ მოხსენებას ჩვენ ამ სახით მხარს ვერ დაუჭერთ. ფიქრობ, რუსეთის ფედერაციამ უნდა გადაიხადოს საწევრო გადასახადი საპარლამენტო ასამბლეასა და ევროპის საბჭოში. ეს იქნება მათი მხრიდან გამოხატული კეთილგანწყობის ჟესტი. მაგრამ ჩვენ გვესმის მუქარა, რომ თუ არ მიიღებენ რაც სურთ, ამას შედეგები მოყვება. ჩვენ არ უნდა წამოვეგოთ შანტაჟს და უნდა ვთქვათ კაფიოთ, რომ არ ვიყიდებით. ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, მაგრამ საკითხი არ ეხება საპარლამენტო ასამბლეის მომავალს ან ერთობლივ ღირებულებებს. ჩვენი პოზიცია ყირიმის ანექსიასთან დაკავშირებით არ შესრულა. რაც შეეხება საპარლამენტო ასამბლეის და ევროსაბჭოს ფინანსურ საკითხებს, ჩვენ უნდა შევებრძოლოთ ყველა ბრალდებას, თითქოს ფინანსური საკითხები გადამწყვეტ როლს ასრულებს. რაც შეეხება ევროსაბჭოს წევრობას ან წევრობის შეჩერებას, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ამ საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ საპარლამენტო ასამბლეაზე არ შეგვიძლია. ყველა დამეთანხმება, რომ მომხსენებელი პრაქტიკულად პრობლემების რეალურ გადაწყვეტას ვთავაზობს. მოხსენება ძალიან დაბალანსებულია. როგორც გერმანიის დელეგაციის წარმომადგენელი, ჩვენ მხარს უჭერთ ამ მოხსენებას. ჩვენი წინადადებები წარმოადგენს გლობალურ კონსენსუსს, რომელსაც კომიტეტის წევრებმა მიაღწიეს. არ გვინდა ერთმანეთის შეცდომაში შეყვანა. ამ მოხსენებაში ნათქვამია, რომ ჩვენ ქვეყნებს უფლებამოსილებების შესრულებაზე უარი შეგვიძლია ვუთხრათ მხოლოდ დასაბუთებული მიზეზების გამო. ამიტომ გთხოვთ, მხარი დაუჭიროთ ამ მოხსენებას. ჩვენ ძალიან ვჩქარობთ ამ მოხსენების განხილვას. მიზეზი კი მხოლოდ ერთია: უფლება მიეცეს რუსეთს ასამბლეაში დაბრუნების. ჩვენ ვცვლით კანონებს იმისთვის, რომ რუსეთი ადვილად დაბრუნდეს. ეს ჩვენთვის მიუღებელია. შეგუების პოზიცია არის დაუშვებელი. რუსეთმა მოახდინა ორგანიზაციის ერთ-ერთი წევრის ტერიტორიის ანექსია. ისინი დგანან სოლსბერის მოვლენების უკან. ჩვენ შეცდომის დაშვების უფლება არ გვაქვს. არ შეიძლება ფულის გამო პრინციპებზე ვთქვათ უარი იმ მილიონების გამო, რომელსაც რუსეთი იხდიდა. რუსეთი წინააღმდეგი არ ვარ. ყველას გვინდა რუსეთის დაბრუნება ასამბლეაში, მაგრამ მას შემდეგ რაც ის პოლიტიკა შეიცვლის. ამიტომ ჩემი ჯგუფი ამ მოხსენებას ხარს არ დაუჭერს.
ჩვენ ამ მოხსენებაში ბრძნულ კომპრომისს მივახციეთ, ამიტომ მიკვირს დიდი ჯგუფების ლიდერი, როდესაც გამოდის და ამბობს, რომ ამ მოხსენების წინააღმდეგ მიცემ ეხმას. რაც შეეხება ქვეყნებისთვის ხმის უფლებას, ის დელეგაციებს არ უნდა ჩამოერთვათ, რადგანაც ეს არის ერთ-ერთი მთავარი უფლება, რომელიც ორგანიზაციის წესდებით ქვეყნებს მიეცათ. რეზოლუციაში ნათლადაა ნათქვამი, რომ ევროპის საბჭო არ არის კათეტერია, სადაც თქვენს ნებაზე აიღებთ, რამეს ან გადააგდებთ. ყველა დელეგაცია ვალდებულია ასამბლეის და მინისტრთა კომიტეტების მუშაობაში იღებდეს მონაწილეობას. რუსეთისთვის სანქციების მოხსნათ კატეგორიულად ეწინააღმდეგება უკრაინის დელეგაციას, სწორედ უკრაინაში განვითარებული მოვლენების გამო, ყირიმის ანექსიის გამო 2014 წელს ევროსაბჭომ დააკისრა სანქციები რუსეთს, რუსეთის დელეგაციას შეუწყდა ხმის უფლება. დღეს უკრაინის დელეგაციის წევრები საგანგებოდ მოვიდნენ ხელთათმანებით აღჭურვილები და სადეზინფექციო ხსნარით. მათ მიაჩნიათ, რომ ევროსაბჭოში რუსეთის დაბრუნება ეს გარემოს დაბინძურება იქნება, როგორც პოლიტიკურად, ასევე ბუგვალური მნიშვნელობით. ტოქსიკურია во всех отношениях. ტოქსიკურია ყველა ურთიერთობაში, როგორც პირდაპირ, ასევე გადატანითი მნიშვნელობით. მე დღეს ევროსაბჭოში ამ ხელთათმანებით გამოვა. ამით იმის დემონსტრირება მინდა, რომ თუ ჩვენს კოლეგებს სურთ ისევ გაუღონ კარი რუსეთის დელეგაციას, რათა ისინი დაბრუნდნენ, არ უნდა დააუწყდეს თავდაცვითი აღჭურვილობა, რადგან ყველას გვახსოვს, რაც მოხდა სოლცბერიში. ფათაშორის სტრასბურგშიც არის ცნობილი ტაძარი, ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. სავარაუდოდ ალბათ უკეთესი იქნება, რომ ყველა კარი ავტომატურად იღებოდეს, რომ მათი შეხება არ მოგვიწიოს. ამასთანავე, როდესაც დაბრუნდებიან ისინი, ხომ გამოგვიწვდიან ხელს ჩამოსართმევად. დღეს კი რუსეთის დელეგაციის წარმომადგენლებისთვის ხელის ჩამორთმევა მხოლოდ ასეთი თავდაცვითი აღჭურვილობითაა შესაძლებელი. ეს ძალიან სერიოზული საკითხია. ესვის, რომ ჩვენს კოლეგებს უკრაინელებისგან, ქართველებისგან, მოლდოველებისგან და ასე შემდეგ, განსხვავებით რომლებიც რუსეთის ფედერაციისგან შორს ცხოვრობენ, უნდათ დაივიწყონ რუსეთი, როგორც ქვეყანა, რომელიც აგრესიას ახორციელებს ცივილიზებული სამყაროს წინააღმდეგ. მათ სურთ ივაჭრონ რუსეთთან გაზი, ნავთობი, ღვინო და ასე შემდეგ. ყველაფერი გასაგებია, მაგრამ სამწუხაროდ ეს შეუძლებელია, სანამ რუსეთს პუტინის რეჟიმი მართავს. ის, რომ რუსეთი აშანტაჟებს ევროპის საბჭოს, ეს ცხადი ფაქტია. კომპრომისი ჩვენთვის მისაღებია, მაგრამ კომპრომისი რუსეთის გაგებით სისუსტია. რუსეთი არც ერთ კომპრომისზე არ მიდის. არც ერთი რეზოლუცია არც უკრაინის შესახებ, არც საქართველოს შესახებ, არც ადამიანის უფლებების შესახებ შესრულებული არ არის. ასე რომ რა არის კომპრომისი? უბრალოდ ადგე და დანებდე, კაპიტულაცია გამოაცხადო პუტინის წინაშე. ეს კომპრომისი არ არის. დადგენილების პროექტს, რომელიც ნაციონალური დელეგაციებისთვის უფლებამოსილების წესების განსაზღვრას ითვალისწინებს, დღის ბოლოს უკრიან კენჩს. იმ შემთხვევაში, თუ ეს დადგენილება მიიღეს, მაშინ რუსეთს ავტომატურად ექსლება ყველა სანქცია. უკრაინის დელეგაციას, ასევე საქართველოს დელეგაციას და დიდი ბრიტანეთის დელეგაციას იმედი აქვს, რომ ევროსაბჭო კომპრომისზე არ წავა. ნატა მახულაძე საუბრობდა სტრასბურგიდან.